ჩემს მეგობრებს ერთად გადავწყვიტე რომ სოლიდარობა გამოუცხოვ თითოეულ იმ უკრაინელს რომელიც სად არის გააპროტესტოს თავიანთი ხელისუფლების გადაწყვეტილება ევროკავშირთან მიერთების ხელშეკრულების დროებით შეჩერებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა თითოეული თავისუფლად მოყვარული ადამიანი უერთდება დარწმუნებულია რა მედიას უერთდება მე ხო ჩემს კოლეგებს არასამთავრობო ორგანიზაციებს რომ შემოუერთდნენ ამ მედიას სოლიდარობა გამოუცხადონ უკრაინელებს და უკრაინას ზოგადად რადგან ეს ჩვენი ორი ერის საერთო არჩევანია. შესაბამისად ვთვლი რომ საქართველო და უკრაინა უნდა გართენ აუცილებლად და უპირობოდ ევროკავშირის წევრი. ხელშეკრულება, რომელსაც ხელი არ მოაწერეს და შეაჩერეს ევროპასთან უფრო ახლო ინტეგრაციისა, ეს არის ძალიან შემაშფოთებელი და უჯერთ იმ უკრაინელ ხალხს, რომელიც დღეს ატარებს აქციას კიევში და კიდევ რამოდენიმე ქალაქში და ვემხრობით იმ აზრს, რომ საქართველო და უკრაინა უნდა იყოს ევროკავშირის უცვლელი წევრები და ევროპული ოჯახის ინტეგრაცია არის ჩვენთვის ჯეროვანი და ყველაზე მთავარი. 36 лет прожила в России, не хочу такой же судьбе Украине. Я хочу заявить от посольства, что временное приостановление процесса подготовки к подписанию соглашения об ассоциации является действительно временным. Это выдержка необходимых процедурных моментов с перспективой просчета экономических рисков и экономических выгод от подписания данного соглашения. У нас в 2010 году была подписана государственная стратегия развития государства, в том числе внешней политики, где четко было отмечено, что Украина необратимо двигается в сторону европейской интеграции. Это законодательно утверждено на законодательном уровне, поэтому отступать от закона никто в Украине не имеет права, не собирается. И мы надеемся, что вместе с нашими братьями грузинами, с грузинским народом, мы сумеем, если не на Вильнюсском саммите подписать, то подписать в первом полугодии, либо во втором полугодии 2014 года вместе с грузинской стороной. Вот наш комментарий по этому поводу.